საღდრისის კომიტეტის წევრები ფიტარეთის სამონასტრო კომპლექსთან ძიმე ტექნიკის მუშაობის შეწყვეტას ითხოვენ. მათი განცხადებით, 10 დღეზე მეტია ფიტარეთის სამონასტრო კომპლექსთან ეგრეთ წოდებულ დაცვითი ზონის ტერიტორიაზე RMG Gold-ის ძიმე ტექნიკა მუშაობს, რომელმაც მონასტრის მარჯვენა მხარეს გალავანს ბზარი გაუჩინა. კომიტეტის წევრები ითხოვენ გალავნის დაზიანების ხარისხი და მთელი კომპლექსის მდგრადობა შემოწმდეს, რათა დადგინდეს რა დამაზიანებელი გავლენა მოახდინა ჩატარებულმა სამუშაოებმა კომპლექსზე. კომიტეტის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურებიან კომპანია RMG წარმომადგენლები. მათ განცხადებით, მონასტრის მომსახურება პირებს მხოლოდ ტექნიკა ათხოვეს და სამშაობის დაგეგმვასა და წარმოებაზე პასუხისგებლები არ არიან. კულტურის მინისტრის განცხადებით კი ფიტარეთში მდგომარეობა უცვლელია და სამშაობი მხოლოდ იმ შემთხვევაში დაიწყება, თუ გარემოზე ზემოქმედების შესახებ დასკვნა მზად იქნება. ძიმე ტექნიკის მუშაობის შედეგად დაზიანდა მონასტრის მარჯვენა ერთი მხარე, ანუ გალავანი. გალავანს აქ ბზარი გაუჩნდა და არი იქ ქვები ჩამოცვივდა. გარდა ამისა, დაზიანებული არის მეცნიერულად შეუსწავლელი ჯერ კიდევ ისტორიული ხარო. ჩვენ ვითხოვთ კაცს რეაგირებას ძეგლთა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელობისგან, ასევე კულტურის სამინისტროსგან კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას, რათა მონასტერი დაცული იყოს როგორც ოქროსწარმოებელი კომპანიისგან, ისე სასულიერო პირების თვითნებობისაგან. დღეს საღამოს ახვალდილით ჩვენი მონიტორინგის ჯგუფი დაზიანების ხარეს უკვე ადგილზე შეისწავლის და მხოლოდ ამის შემდეგ გახდება ცნობილი ის შესაძლო დაზიანების ხარისხი, რაზეც საფრისის დაცვის კომიტეტი საუბრობს. იმასთან დაკავშირებით, რომ სასულიერო პირების მხრიდან იყო შეუთანხმებელი ქმედება და ამ პროცესს არ დასწრებია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს სპეციალისტები, ეს არის რეაგირების საგანი. ვითარება გახლავთ უცვლელი, ანუ გულისმოფ რას, რომ მოპოვება როგორც ასეთი ოქროსი დაიწყება თუ დაიწყება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მზად იქნება სრულყოფილი დასკვნა გარემოზე ზეგავლენის შესახებ, რომელსაც დაეთანხმება სწორედ ეროვნული სააგენტო.